დამიბარეს ერთ საღამოს ოთახში, მითხრეს რომ დამეწერა განცხადება და 3 დღის ვადაში წავსულიყავი, რაც რა თქმა უნდა უარი განვაცხადე და უთხარი რომ მე რა თქმა უნდა ჩემი ნებით არ დავთმობდი ამ პოზიციას. გამოჩნდა რომ არ იყო სასამართლოს დამოუკიდებლობა მიზანი. ემოციურად ძალიან მძიმეა, საკმაოდ დიდი დრო დამჭირდა იმისთვის, რომ გამეაზრებინა რაღაც ჩემი დანაშაული გამომერიცხა ამ ამბიდან და დავბრუნებულიყავი შრომის ბაზარზე, დავსაქმებულიყავი. იუსტიციის სამინისტროში მუშაობა დავიწყე 2013 წლის დასაწყისიდან. ყოფილ მშავრდებულთა რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროგრამის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. უნდა მემართა ერთის მხრივ გუნდი სოციალური მუშაკების, იურისტების, ფსიქოლოგების, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ჩართულები ყოფილი მშავრდებულების რეაბილიტაციის პროცესში და ასევე ჩემი პასუხისმგებლობა იყო, რომ აგვეწყო ქვეყანაში პირველი სარეაბილიტაციო სერვისი მომსახურება ყოფილი მშავრდებულებისთვის. ისინი სხვანაირად ხედავდნენ და სხვანაირად ესმოდათ რა არის დანაშაულის პრევენცია და ის ადამიანები, მოდი ასე ვთქვათ, მე არ მოვერიდები ამ ტერმინს, ის ექსპერტები, სფეროსი, რომლებიც ჩვენი გვიყავით ზუსტად იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი ექსპერტიზა გამოგვეყენებინა ქვეყნის და ამ კონკრეტული ამ მიმართულების საკეთილდღეოდ, ამ ხალხს ხელმძღვანელობა არ უსმენდა. საკადრო ცვლილებების საჯარო სამსახურებში ირღვევა თუ არა დასაქმებულთა უფლებების რეორგანიზაცია თუ საკადრო წმენდა პოლიტიკური ნიშნით. გაგიკვირდებათ და იუსტიციის სამინისტრო, რომელიც წესით და კანონით ყველაზე მეტად უნდა იდგეს კანონის უზენაესობის სადარაჯოზე, უკანონოდ გათავისუფლებული თანამშრომლების რაოდენობით ლიდერობს. რეორგანიზაციის დროს გადავედი კვლევისა და სერვისების განვითარების სამმართველოს უფროსის პოზიციაზე. კომისიამ გადაწყვიტა, რომელშიც ჩართული იყო უკვე ცენტრის ახალი დირექტორი, მათ გადაწყვიტეს, რომ მე ვიმსახურებ ამ პოზიციას და გავიდა გამოსაცდელი 6-თვიანი ვადაც, რომელიც ყველა პოზიციას აქვს, ცხადია, აბსოლუტურად მშვიდობით და ყოველგვარი უკუკავშირის, კრიტიკული უკუკავშირის გარეშე ჩემი ხელმძღვანელობისგან. დამიბარეს ერთ საღამოს ოთახში, მითხრეს რომ დამეწერა განცხადება და 3 დღის ვადაში წავსულიყავი, რაც რა თქმა უნდა უარი განვაცხადე და უთხარი რომ მათ მოუწევდათ ჩემი გათავისუფლება, რაც გააკეთეს კიდეც. ჩვენ ვნახეთ პირად საქმეში, რომ მახარე მერებაშვილის კვალიფიკაცია შეესაბამებოდა იმ პოზიციას, რაც ჰქონდა დაკავებული. იგი ყველა პოზიციაზე, რაზეც კი გადაინიშნა მთელი მუშაობის პერიოდის განმავლობაში, დაინიშნა კონკურსის გავლის საფუძველზე. იგი იყო მაღალკვალიფიციური პროფესიონალი თანამშრომელი, რომელიც კეთილსინდისიერად და კვალიფიციურად ასრულებდა მასზე დაკისრებულ ფუნქცია-მოვალეობებს. შესაბამისად, ამ საფუძვლით მისი გათავისუფლება ცალსახად იყო დაუსაბუთებელი. ამიტომაც ჩვენ ჩავერთეთ საქმეში და წავიღეთ, გავასაჩივრეთ აღნიშნული ბრძანება თბილისის საქალაქო სასამართლოში. სასამართლოში გავაბათილეთ ყველა მათი პუნქტი და არც ერთ ინსტანციას სადაოდ არ გაუხდია ის ფაქტი, რომ მე ნამდვილად უსაფუძვლოდ და უკანონოდ ვარ გათავისუფლებული. სასამართლომ გადაწყვეტილება გამოვიდა 2018 წელს, ხოლო დავა დაიწყო 2015-ში. შესაბამისად, განაცდური თანხა ბევრად მეტი იყო, ვიდრე მას შეუფარდა, ვიდრე მას დააკისრა სასამართლომ, ანუ 28,000 ლარს ბევრად აღემატებოდა.
შრომითი დავები ზოგადად სამოქალაქო დავების დიდ ნაწილს შეადგენს და ძალიან ხშირად აღწევს უზენაეს სასამართლომდე. კი, ფაქტობრივად დილიდან საღამომდე ზოგჯერ მეჩვენება ხოლმე, რომ სხვა ცხოვრება არც არსებობს. საკითხი დგას ძალიან მარტივად. თუ კი შესაძლებელი იქნებოდა პირის აღდგენა, ხომ? ამ პირველი ინტერესი არის პირის აღდგენა თავის პოზიციაზე, ასეთ შემთხვევაში კანონი ითვალისწინებს განაცდურის ანაზღაურებას. განაცდურის ანაზღაურება გულისხმობს, რომ მას უნდა აუნაზღაურდეს მთელი იმ პერიოდის განმავლობაში მიუღებელი ხელფასი, რაც გათავისუფლების დღიდან აღდგენის დღემდეა. ხომ? სანამ ის სასამართლოში დავობდა. მაგრამ ისეთ შემთხვევაში თუ ეს შეუძლებელია და თანამდებობა აღარ არსებობს, მაგალითად ან ვაკანტური არ არის, დგება საკითხი ზიანის ანაზღაურების. კომპენსაცია თავის თავში უნდა მოიცავდეს როგორც მინიმუმ იმ განაცდურს და ის უნდა იყოს უფრო მეტი ვიდრე განაცდური. პირი არ უნდა აღმოჩნდეს უფრო ცუდ მდგომარეობაში, ვიდრე აღმოჩნდებოდა თუ შესაძლებელი იქნებოდა მისი აღდგენა, ხომ? და ასეთ შემთხვევაში ამ კონკრეტულ საქმეში კომპენსაციის ოდენობა იყო სრულიად შეუსაბამო იმ ვითარებისა, რომელიც წარმოიშვა იმის გამო, რომ ის თანამდებობაზე ვერ იქნა აღდგენილი. ძალიან ცუდი რამეა, როცა სამსახურს კარგავ, როცა გარკვეული პასუხისმგებლობები გააქვს, ვალდებულებები გააქვს. სწავლის საფასური გაქვს გადასახდელი, პირადი საჭიროებები გაქვს და რჩები აბსოლუტურად ყოველგვარი, ასე ვთქვათ, შემოსავლის გარეშე. პროფესიით ვიყავი დასაქმებული, ჩემი პროფესიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულებებს ვავრცელებდი და ვეხმარებოდი ძალიან მოწყვლად ჯგუფს. თავარი ამბავი, რომ აქტი ბათილად არის ცნობილი და მე უკანონოდ ვარ გათავისუფლებული და რომ ეს სასამართლომ სამივე ინსტანციამ თქვა, ჩემთვის ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი დღეს იმისთვის, რომ რაღაც პატარა განცდა მაინც გამიჩნდეს, რომ სამართალი სადღაც ვიპოვე. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეს ნინო ბაქაკურს მართლმსაჯულების გაჭიანურებაში ადანაშაულებეს. ანომალიური შემთხვევა ასე ქართული ოცნების დეპუტატმა მოსამართლე ბაქაკურის მიერ სავარაუდოდ დაუსრულებელი საქმეების სტატისტიკა შეაფასა. ვერ ხედავ ობიექტურ, ასე ვთქვათ, რაიმე შემაფერხებელ პირობას, რომ მოსამართლემ ასობით საქმე მოკლედ არ განიხილოს და არ დაასრულოს ბოლომდე. ძალიან მოქმედებს, იმიტომ რომ გაოგნებული ხარ და როგორ მთელი ცხოვრება, როცა მძიმე შრომით, მძიმე პროცესით წარმატებას მიაღწია და ამ დროს ვიღაცა გეძახის უდისციპლინოს. როცა ვთქვათ, მთელი ცხოვრება ფაქტობრივად სამსახურში გაატარე ხო დილიდან საღამოს 9 საათამდე იქ ხარ და პატარა შვილები ყავს და 10 წელმა ისე განვლო, რომ ფაქტობრივად ვერც შეიგრძნეს, რას ნიშნავს დედა სახში და ამ დროს ვიღაც გეძახის უდისციპლინოს. ესეთი მძიმე გადასატანი ადამიანურად. წლის ბოლოს ვიყავთ მხოლოდ 8 მოსამართლე. დაახლოებით
400 საქმე გვეწერებოდა ხოლმე თითოეულ წლის განმავლობაში. რაც იყო წარმოუდგენელი რაოდენობა და მთელი 9 წლის განმავლობაში, რაც საქმიანობ უზენაეს სასამართლოში, მომიწია ამ რაოდენობის განხილვა. ბორო 2 წელია, როცა შედარებით იკლო რაოდენობამ და მიუხედავად იმისა, რომ 28 მოსამართლე არის სასამართლოში, მაინც 100-ზე მეტი საქმე გვაქვს თითოეულ მოსამართლეს წარმოებაში. წარმოიდგინეთ ახლა თუ კი მოსამართლე გეუბნებათ, რომ თვეში იხილავს 70 საქმეს. თქვენ გაგიჩნდებათ განცდა, რომ მან თქვენი საქმე დეტალურად შეისწავლა? აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს აქვთ შესანიშნავი კანონები და შესანიშნავი კონსტიტუციები, მაგრამ ყველგან არის პრობლემა სასამართლოს დამოუკიდებლობის. იმიტომ რომ ერთია რა არის დაწერილი ფურცელზე და მეორეა რა არის რეალობა. და რეალობა არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს დამოუკიდებლობის კულტურა. მაგრამ აი არ ფიქრობთ 30 წელი საკმარისი შეიძლება ყოფილიყო. თუნდაც ბოლო 10 წელი შეიძლება ყოფილიყო საკმარისი. აბსოლუტურად. კი, ფიქრობ, რომ სრულიად საკმარისი შეიძლება ყოფილიყო. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთი საკითხი, რომ სასამართლოში მოსამართლეთა შერჩევისა და დანიშვნის პროცესი იყოს სამართლიანი. და მართლა ადამიანები ნიშნებოდნენ მათი ღირსების დამოუკიდებლობის კვალიფიკაციის შესაბამისად. კი არ არის რომ თქვათ ვიღაცა მოვა და გიბრძანებთ რომ რაღაც გააკეთო. ეს თავდაპირველად ხორციელდება მეგობრულად. ყოველთვის ხო ანუ რაღაც ისეთი მოსინჯვა რომ თქვათ რამდენად დამყოლია ესა თუ ის მოსამართლე და თუ გეტყობა რომ არ ახარ საერთო დამყოლი და რაღაც შეიძლება თქვათ ვიღაცამ გითხრას ხო ანუ პალატის თავმჯდომარემ ან სასამართლოს თავმჯდომარემ რომ აი ამ საკითხზე აი თქვენ რომ ესეთი საქმე გაქვთ სამართლებრივად რას ფიქრობთ აი მე ვფიქრობ რომ ესეთი გადაწყვეტა უფრო სამართლებრივად სწორია ვთქვათ ანუ როგორც მოსაზრება იურისტის და ხა ამის მიხედვით თქვენ ასეთ სიტუაციაში როგორ მოიქცევთ ხო თუ გაუზიარებთ სამართლებრივად რას ფიქრობთ და იცით რაიმე ასე ვფიქრობ ან გეთანხმებით ან არა და ვთქვათ შემდეგ გაიზიარებთ იმ რჩევას რომელსაც მოგცემენ ალბათ ესე იწყება მე მაგრამ თუ დემონსტრაციულად ამას არ გაიზიარებთ უკვე გასაგებია რომ თქვენ ესე იგი არ ხართ დამყოლი ასე ვთქვათ მოსამართლე შეიძლება 17 წლისას ეს უბრალოდ იდეა გქონდეს 25 წლისას, მაგრამ როცა 45-ის ხარ, უკვე იცი ცხოვრებისეულად აირჩიე შენეს და როცა ფიქრობ, რომ ჩემი არჩევანი სწორი იყო, იქნებ ღირდა, რომ მეც უფრო მეტი კეთილდღეობა მქონოდა, ჩემ შვილებსაც უფრო გარანტირებული მომავალი, ხომ? და იქნებ ღირდა, რომ ასე მოუქცეულიყავი. რაღაც კომპრომისები გამეკეთებინა, მაგრამ მე რომ ფიქრობ, არ ღირდა. იმიტომ რომ ის რაც გაქვს, ამის საპირწონედ, ისეთია, რასაც ფასი არ აქვს.